შენ იყიდი ამ საათას? მე ძალიან მომწონს ამ ბავშვობაში რომ მქონდა. თან დედა ჩემი მეგა სად ხარ და გამარჯობა. უსაფრთხოებაზე ორიენტირებული, ჭკვიანი და მოსახერხებელი. სწორედ ესეთია გაჯეტები, რომლებზეც დღეს გესაუბრებით. იქამდე კი არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ ზუმერის არხი, რათა არ გამოტოვოთ ტექ სიახლეები. ლაჯენიოს ბავშვის სმარტ საათები წარმოადგენს თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილ უსაფრთხო და მოსახერხებელ მოწყობილობებს, რომლებიც უზრუნველყოფენ ეფექტურ კომუნიკაციას მშობლებსა და ბავშვებს შორის. ბრენდი დაარსდა 2018 წელს. მისი მიზანია დაიცვას ბავშვები და შესთავაზოს მის პატარა მომხმარებელს განვითარებისთვის საჭირო ინოვაციური საშუალებები. მოდელებს შორის მცირე განსხვავებებია, თუმცა ძირითადი მახასიათებლები ერთნაირია. თითოეულ მოდელში პირდაპირ შეგიძლიათ მოათავსოთ SIM ბარათი, რაც საშუალებას აძლევს ბავშვებს განახორციელონ ზარები და მიიღონ შეტყობინებები. შესაბამისად, ცალკე სმარტფონის ქონა საჭირო არ არის. GPS ტრეკინგის დახმარებით მშობლებს შეუძლიათ თვალყური ადევნონ ბავშვის ადგილმდებარეობას რეალურ დროში. ხოლო გადაუდებელი სიტუაციების შემთხვევაში ბავშვს შეუძლია გააქტიუროს SOS ფუნქცია, რომელიც დაუყოვნებრივ გადასცემს მშობელს SOS შეტყობინებას. როგორ უნდა დაუკავშირდნენ მშობლები ლაჯენიოს საათს? ამისთვის საჭიროა გადმოწეროთ ლაჯენიოს აპლიკაცია, რომელიც ხელმისაწვდომია როგორც iOS-ზე, ასევე Android-ზე. Google Play-დან და App Store-დან შეგიძლიათ უფასოდ ჩამოტვირთოთ აპლიკაცია და ელექტრონული მისამართის გამოყენებით დარეგისტრირდეთ. შემდგომ აპში მონიშნეთ ახალი მოწყობილობის დამატება და დაუკავშირეთ smartwatch. ამის შემდეგ მშობელს აქვს წვდომა საათის ყველა ფუნქციასთან. აპლიკაციიდანვე მშობელს შეუძლია გააქტიუროს ეგრეთ წოდებული სკოლის რეჟიმი, რომელიც ზღუდავს საათთან ინტერაქციას. ამ დროს ბავშვი ვერ შეძლებს თამაშებით და სხვა გასართობი ფუნქციებით სარგებლობას. თუმცა SOS ზარის ფუნქცია კვლავ ხელმისაწვდომი იქნება. მშობლებს ასევე შეუძლიათ განსაზღვრონ კონკრეტული დროის მონაკვეთი, რომლის დროსაც სკოლის რეჟიმი ავტომატურად გააქტიურდება. მოდით გავიგოთ კონკრეტულად რა ფუნქციებს გვთავაზობს ლაჯენიოს ჭკვიანი საათების თითოეული ვერსია. Let's go! K3 არის ეგრეთ წოდებული ბაზისური ვერსია ამ ბრენდის smartwatch-ების ხაზში და ძირითადად გათვლილია მცირეწლოვან ბავშვებზე. შესაბამისად, ის არ არის დატვირთული დამატებითი ფუნქციებით და ამ მოდელებს შორის ყველაზე მსუბუქია. მას აქვს მობილური კავშირის მხარდაჭერა, GPS ტრეკინგი და SOS ხილვაკი. ეს საბაზისო შესაძლებლობებია, რომელიც ლაჯენიოს ყველა მოდელს აქვს. K3-ს არ აქვს ისეთი დამატებითი ფუნქციები, როგორიცაა მაგალითად K9-ის AI ასისტენტი. საათი დაცულია IP68 სტანდარტით, რაც ნიშნავს, რომ გაჯეტი დასვალებისას არ დაზიანდება. K5 ფუნქციონალურად გაძლიერებული მოდელია ლაჯენიოს smartwatch-ების ხაზში. ის შექმნილია სასკოლო ასაკის ბავშვებისთვის და საბაზისო მონაცემებთან ერთად მოიცავს დამატებით შესაძლებლობებს. მას აქვს დამატებით geofence ფუნქცია, რაც მშობელს საშუალებას აძლევს მონიშნოს რუკაზე ბავშვისთვის უსაფრთხო ზონები. ასევე K5-ს აქვს სკოლის რეჟიმიც. ლაჯენიოს ამ მოდელის საშუალებით მშობელი უფრო ეფექტურად ადევნებს თვალყურს ბავშვის აქტივობებზე. აღსანიშნავია, რომ K3-ს და K5-ს მოყვება ორ-ორი სამაჯური და ქეისი სხვადასხვა ფერში. შესაბამისად, პატარა მომხმარებელს შეუძლია გაჯეტი მოარგოს საკუთარ გემოვნებას. ლაჯენიო K10 გამოირჩევა სხვა მოდელებისგან თავისი 950 მილიამპერიანი სიმძლავრის ელემენტით, რომელიც უზრუნველყოფს საათის უწყვეტ მუშაობას ორი დღის განმავლობაში. თუმცა, მომხმარებლის ჩვევებიდან გამომდინარე, ხშირად სამ დღესაც ძლევს. ასევე, K10-ს აქვს გაუმჯობესებული კამერა და ამ მოდელს აქვს მტკიცე კონსტრუქცია. საათი შექმნილია აქტიური პატარების ყოველდღიური გამოყენებისთვის და შესაბამისად ძალიან მდგრადია. ლაჯენიო Kids Watch K9 ბრენდის ყველაზე დახვეწილი და ფუნქციონალურად მდიდარი მოდელია. მას აქვს 1.78 დიუმიანი AMOLED ეკრანი, რომელიც უზრუნველყოფს ნათელ და მკაფიო ვიზუალს. ის იყენებს Android 8.1-ს, რაც უზრუნველყოფს სწრაფ და მარტივ გამოცდილებას. K9-ს აქვს 5 მეგაპიქსელიანი კამერა, რომელიც საშუალებას აძლევს ბავშვს გადაიღოს ფოტოები და ვიდეოები. საბაზისო ფუნქციებთან ერთად K9-ს ჩაშენებული აქვს AI ასისტენტი, რომელიც ოპერირებს ინგლისურ ენაზე. პასუხობს გაკვეთილთან დაკავშირებულ შეკითხვებს და ეხმარება ბავშვს უცხო ენის უნარების განვითარებაში. AI ფუნქციის დამსახურებით ცნობისმოყვარე მომხმარებელს შეუძლია მიიღოს ახალი ინფორმაცია უსაფრთხო და კონტროლირებად გარემოში. თუმცა, ეს ფუნქციონალი ახალი დამატებულია და ჯერ კიდევ განვითარების საწყის ეტაპზეა. მოკლედ, თუ კი ეძებთ სანდო გაჯეტს, რომელიც გაგიადვილებთ კომუნიკაციას და დაგეხმარებათ ბავშვის უსაფრთხოებაზე ზრუნვაში, ლაჯენიოს ჭკვიანი საათები თქვენთვისაა და გელოდებათ ზუმერში. ნახვამდის!.